ქალაქ ზუგდიდში ერთად აღნიშნავს დამოუკიდებლობის დღეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრი წარმოდგენილია როგორც საბავშვო, ასევე თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებული ინოვაციური პროექტებით. საბავშვო აქ მოწყობილია საბავშვო კუთხე, სადაც წარმოდგენილია 112-ის კოსმოსური ხომალდი. მოზარდებს შესაძლებლობა აქვთ გახდნენ კოსმოსური ხომალდის წევრები და სპეციალურად მათთვის შექმნილი თამაშებით ისწავლონ, თუ როდის და რა დროს უნდა დარეკონ 112-ზე. ასევე წარმოდგენილი გვაქვს 112-ის მობილური აპლიკაცია, რომლის მთავარ ფუნქციონალს წარმოადგენს ადგილმდებარეობის დადგენა და მოსულ სტუმრებს შესაძლებლობა აქვს ადგილზე გაეცნონ, თუ როგორ უნდა გამოიყენონ აღნიშნული სერვისი გადაუდებელი შემთხვევების დროს.